Ես არ არის მარტო ერთი კაცის ან მარტო ერთი პარტიის პრობლემა, ეს არის ქვეყნის პრობლემა და სანამ ამ პრობლემებს თავის საბოლოოდ უჩენია და თავისი წიმე შედეგი დაუდია, ჯობია რომ ხელისუფლებამ შეცვალოს ეს პოლიტიკა, იმიტომ რომ ეს არის პოლიტიკა, რომელიც საქართველოს უკარგავს შანს ცივილიზებულ სამყაროში დაიმკვიდროს თავისი ადგილი. ეს არის ჩვენი ხელისუფლების წელობა ხალხის სახელით, მოახერხოს რამენაირად და დასავლეთ ცივილიზებულ სამყაროს ჩვენთან კონტაქტებზე და მომავალ ურთიერთობებზე ათქმევინოს ვარ.